რომელშიც ცხოვრება არ ეშინიათ დიდ მშიერ ვირთხებს და მათ, ვინც ვერ აცნობიერებს საკუთარი მდგომარეობის საშინელებას, პატარა ქართველები არიან. ალერსიანი ქართველი დედა შიშით აძინებს თავის ამ შვილს და ბავშვების ძირის დროს წყეულ ვირთხებს იგერიებს, რომლებიც ერიან თავიანთ დროს თუკი სახლი ჩამოინგრება. საშინელებაა. საქართველოში ასეთი რამეც ხდება. კედელი მიწისძვრის დროს დაინგრა, ბზარები გაჩნდა, რომლებიც დღითი დღე იზრდება. ბზარებში კი ვებერთერა ვირთხები გაჩნდნენ. საშინელებაა. საცოდავებს წასასვლელი არსად აქვთ და არც რემონტის გაკეთებაში ყავთ დამხმარე. მეგობრებო, სამი ანგელოზის სიცოცხლე საფრთხეშია. დავეხმაროთ ტრაგედიის თავიდან აცილებაში. მამა მთელი დღე ფიზიკურად შრომობს, რომ ბავშვები მშივრები არ დარჩნენ. სოციალური შემწეობა ძლივს ყოფნით პამპერსებსა და ბავშვის საკვებზე. რემონტისთვის საჭირო თანხას ისინი ვერასდროს შეაგროვებენ. მხოლოდ კეთილი ადამიანების იმედი აქვთ. თუ სამი პატარა ბავშვი ნანგრევებში აღმოჩნდება, ამას საკუთარ თავს ვერასდროს ვაპატიებთ. მოდით დავეხმაროთ ოჯახს საჭირო სამშენებლო მასალის ყიდვასა და გარემონტებაში, სანამ არ დაგვიანებულა. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.